საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია Silknet-ი. ჩვენ უკვე განვიხილეთ წრფივი ერთუცნობიანი უტოლობები და მათი ამოხსნა. ამ გაკვეთილში ჩვენ მოვახდენთ პრაქტიკულ ამოცანებში წრფივი ერთუცნობიანი უტოლობის თემის განვრცობას და მათ გამოყენებას პრაქტიკული ამოცანების გადაჭრისას. უპირველეს ყოვლისა შეგახსენებთ, რომ AX-ი მეტია B-ზე, AX-ი ნაკლებია B-ზე, AX-ი მეტი ანტოლია B-ზე, ან AX-ი ნაკლები ანტოლია B-ზე სახის გამოსახულებებს, სადაც X-ი წარმოადგენს უცნობს, ხოლო A და B რაიმე რიცხვებია, უწოდებთ წრფივ ერთუცნობიან უტოლობას. ამ შემთხვევაში პირველი ორი უტოლობა არის მკაცრი უტოლობები, AX-ი მეტია B-ზე და AX-ი ნაკლებია B-ზე, ხოლო AX-ი მეტი ანტოლია B-ზე და AX-ი ნაკლები ანტოლია B-ზე წარმოადგენენ არამკაცრ წრფივ ერთუცნობიან უტოლობებს. პირველი მაგალითი განვიხილოთ ასეთი. თქვათ, ფუნთუშა ღვეძელზე 50 თეთრით ძვირია. გიორგიმ ორ ღვეძელსა და სამ ფუნთუშაში სამლარზე ნაკლები გადაიხადა. ამოცანა გვეკითხება, ეყოფა თუ არა ერთი ღვეძელის და ერთი ფუნთუშის შესაძენად გიორგის ლარნახევარი. ამ ამოცანის გადასაჭრელად შემდეგნაირად მოიქცეთ. ღვეძელის ფასი ჩავთვალოთ, რომ არის X თეთრი და რადგანაც ფუნთუშა 50 თეთრით ძვირიღირს ღვეძელზე, ფუნთუშის ფასი იქნება X დამატებული 50 თეთრი. მაშინ ორი ღვეძელის ფასი არის 2X-ი, ხოლო შესაბამისად სამი ფუნთუშის ფასი იქნება 3-ჯერ X პლუს 50 და აი ეს თანხა ნაკლები უნდა იყოს 3-ლარზე, ანუ თუ 3-ლარს თეთრებში გადავიყვანთ, ნაკლები უნდა იყოს 300-ზე. როგორც ხედავთ, მივიღეთ წრფივი ერთუცნობიანი უტოლობა. გავხსნათ ფრჩხილები. 2x + 3x + 150 ნაკლებია 300-ზე. გადმოვიტანოთ 150 უტოლობის მარცხენა მხარიდან მარჯვენა მხარეში საპირისპირო ნიშნით. შედეგად მიიღება, რომ 5x-ი ნაკლებია 150-ზე და x-ი ნაკლებია 30-ზე. რა თქმა უნდა, გასათვალისწინებელია ისიც, რომ x-ი ამ შემთხვევაში წარმოადგენს ღვეძელის ფასს და ამიტომ x-ი ვერ იქნება უარყოფითი რიცხვის ტოლი. აღმოჩნდა, რომ მაშინ ერთი ღვეძელი 30 თეთრზე ნაკლებია, ხოლო ერთი ფუნთუშის ფასი 80 თეთრზე ნაკლებია. მაშინ ერთი ღვეძელისა და ერთი ფუნთუშის შესაძენად გიორგის დასჭირდება 100 თეთრზე ნაკლები, ამიტომ მას შეუძლია ლარნახევარი იმყოფინოს ერთი ღვეძელისა და ერთი ფუნთუშის საყიდლად. ანუ ამოცანის პასუხია, რომ გიორგის ეყოფა ის თანხა, რაც მას გააჩნია. მეორე მაგალითი ასეთი მოვიყვანოთ. გვაქვს მართკუთხედი, რომლის სიგანე 4.5 სანტიმეტრით ნაკლებია ვიდრე სიგრძე. და ცნობილია, რომ ამ მართკუთხედის პერიმეტრი არ აღემატება 50 სანტიმეტრს, ანუ პერიმეტრი, რომელიც პეთი აღინიშნება, ნაკლები ანტოლია 50 სანტიმეტრზე. უნდა გავარკვიოთ, რა მნიშვნელობა შეიძლება მიიღოს მართკუთხედის სიგრძემ. დავწეროთ გამოსახულება, რომელიც პერიმეტრს გამოსახავს. ეს არის 2 გამრავლებული x დამატებული x - 4.5, რაც გამარტივების შემთხვევაში გვაძლევს 4x - 9. ამოცანის პირობის მიხედვით 4x - 9 უნდა იყოს ნაკლები ანტოლი 50-ზე. გამოვიტანოთ 9 უტოლობის მარცხენა მხარიდან მარჯვენა მხარეს საპირისპირო ნიშნით. 4x-ი ნაკლები ანტოლია 59-ზე და თუ ამ უტოლობის ორივე მხარეს 4-ზე გავყოთ, მივიღებთ x-ი ნაკლები ანტოლია 14.75-ზე. მაგრამ აქვე აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ, რა თქმა უნდა, ისიც, რომ x - 4.5, რომელიც წარმოადგენს ამ შემთხვევაში მართკუთხედის სიგანეს, უნდა იყოს მკაცრად მეტი 0-ზე. ანუ x-ი უნდა იყოს მეტი 4.5-ზე. ამგვარად აღმოჩნდა, რომ x-ი უნდა იყოს მეტი 4.5-ზე და ამავდროულად ნაკლები ანტოლი 14.75-ზე. რაც შესაძლებელი არის, ჩაიწეროს ასეთი უტოლობის სახით: x-ი მეტია 4.5-ზე და ნაკლები ანტოლია 14.75-ზე და ასეთ უტოლობებს უწოდებთ ორმაგ უტოლობებს. როდესაც ხდება x-ის ორივე მხრიდან შეფასება, როგორც მარცხენა მხრიდან,
ისე მარჯვენა მხარედან. ეს შესაძლებელია, რა თქმა უნდა, გეომეტრიულადაც იქნას გამოსახული რიცხვით ღერძზე. ამისათვის 4.5 უნდა ავიღოთ ღია წერტილი, რადგანაც x-ი მეტია 4.5-ზე, მკაცრ უტოლობას წარმოადგენს და 4.5 არ შედის ჩვენი უტოლობის ამონასთან სიმრავლეში, ხოლო 14.75 უნდა მოვნიშნოთ მუქი წერტილით და ასევე დავშტრიხოთ ყველა ის წერტილი, რომელიც ამ ორ რიცხვს შორის იმყოფება. ესე იგი, აღმოჩნდა, რომ სიგრძე უნდა იყოს მეტი 4.5 სანტიმეტრზე და არ უნდა აღემატებოდეს 14.75 მიასეც. ვაგრძელებთ ამ თემაზე მაგალითების განხილვას, შემდეგი მაგალითი შემდეგში მდგომარეობს. შეფასება კარგს სტუდენტი იმსახურებს იმ შემთხვევაში, თუ მას აქვს მიღებული არანაკლებ 70 ქულა და 80 ქულაზე ნაკლები. ამ შემთხვევაში მისი საბოლოო შეფასება განისაზღვრება როგორც კარგი. ცნობილია, რომ პირველი 4 შეფასება, რომელიც სტუდენტმა მიიღო, არის 82, 78, 70 და 85 ქულა. ამასთანა გვეკითხება, რა უნდა იყოს სტუდენტის მეხუთე შეფასება, რათა მას საბოლოოდ გამოუვიდეს შეფასება კარგი. ქულათა საბოლოო გამოთვლა ხდება საშუალო არითმეტიკულით, ამიტომ იმისათვის, რომ დავადგინოთ, თუ რა საშუალო ქულა გამოუვიდა ამ ხუთი შეფასების შემთხვევაში სტუდენტს, უნდა შევკრიბოთ 82, 78, 70, 85. მეხუთე შეფასება ჩავთვალოთ, რომ არის x ქულა, ამიტომ ამ ჯამს დაემატება x-ი, გაიყოფა ეს ჯამი 5-ზე და გამოითვლება, თუ რა ქულა დააგროვა საშუალოდ სტუდენტმა. ეს საშუალო ქულა იმისათვის, რომ მან დაიმსახუროს შეფასება კარგი, უნდა იყოს მეტი ანტოლი 70-ზე და კაცრად ნაკლები უნდა იყოს 80-ზე. შედეგად მიღებული გამოსახულება წარმოადგენს წრფივ ერთუცნობიან უტოლობას, ეს არის, როგორც ხედავთ, ორმაგი უტოლობა. მოვახდინოთ ამ უტოლობის სამივე ნაწილის გამრავლება დადებით რიცხვზე 5-ზე, შედეგად მივიღებთ 70 გამრავლებული 5-ზე ნაკლები ანტოლია 305 დამატებული x-ი და ნაკლებია 80 გამრავლებული 5-ზე. ანუ 350 ნაკლები ანტოლია 305 დამატებული x-ზე და ეს უკანასკნელი ნაკლებია 400-ზე. თუ ახლა უტოლობის სამივე ნაწილს გამოვაკლებთ 305-ს, საბოლოოდ მივიღებთ x-ის ორივე მხრიდან ესეთ შეფასებას, რომ x-ი უნდა იყოს მეტი ანტოლი 45-ზე და ნაკლები 95-ზე. ანუ აღმოჩნდა, რომ იმისათვის, რომ საბოლოოდ სტუდენტმა დაიმსახუროს შეფასება კარგი, მეხუთე შეფასება მისი უნდა იყოს, არ უნდა იყოს ნაკლები 45-ზე და უნდა იყოს ნაკლები 95-ზე. აი ამ შემთხვევაში ის დაიმსახურებს შეფასება კარგს. მეოთხე მაგალითი ეს წარმოადგენს უბრალოდ ორმაგი უტოლობის ამოხსნის მაგალითს, თუ როგორ იხსნება ორმაგი უტოლობა, თქვათ, ასეთი ფორმით წარმოდგენილი. -3 ნაკლებია -x -3-ის ნახევარზე და ეს უკანასკნელი ნაკლები ანტოლია -2-ზე. ამოხსნათ ეს ორმაგი უტოლობა. ამისათვის უტოლობის სამივე ნაწილი გავამრავლოთ დადებით რიცხვზე 2-ზე, რის შედეგადაც წილადი მოიხსნება და გვექნება -6 ნაკლებია -x -3-ზე და ნაკლები ანტოლია -4-ზე. ამის შემდეგ უტოლობის სამივე ნაწილში დავამატოთ რიცხვი 3, შედეგად მიიღება -3 ნაკლებია -x-ზე და ნაკლები ანტოლია -1-ზე. ახლა უკვე უტოლობის სამივე ნაწილი გავამრავლოთ უარყოფით რიცხვზე -1, შედეგად უტოლობის ნიშნები საპირისპიროდ შეიცვლება და გვექნება 3 მეტია x-ზე და x-ი მეტია ანტოლია 1-ზე. ამ ფორმით ორმაგ უტოლობას, როგორც წესი, არტოვებენ, ამიტომ მოვახდინოთ ასეთი ჩანაწერის გაკეთება, რომ x-ი მეტი ანტოლია 1-ზე და ნაკლებია 3-ზე. მით უმეტეს რიცხვით ღერძზეც ამ თანმიმდევრობით ხდება რიცხვების წარმოდგენა, როგორც ხედავთ გეომეტრიულ წარმოსახვაში, რიცხვით ღერძზე გვაქვს რიცხვი 1 მუქი წერტილის წარმოდგენილი, ხოლო რიცხვი 3 ღია წერტილის წარმოდგენილი და უნდა დავშტრიხოთ მათ შორის მყოფი ყველა წერტილის სიმრავლე. ამით ეს ორმაგი უტოლობა ამოიხსნა. და კიდევ ერთი ასეთი მაგალითი.
წარმოდგენილია უტოლობა, მოდულის შემცველი უტოლობა x + 3 მოდულში ნაკლებია 2-ზე. ამ უტოლობის ამოხსნა შესაძლებელი არის ორი ხერხით. პირველი ხერხი მდგომარეობს იმაში, რომ ჩვენ ამ უტოლობის ამოსახსნელად გამოვიყენებთ რიცხვით ღერძს და გამოვიყენებთ ორ წერტილ შორის მანძილის ცნობილ ცნებას, რომ ორ ადაბე წერტილ შორის მანძილი, თუ მათი კოორდინატები შესაბამისად არის ა პატარას და ბ პატარას ტოლი, ტოლი არის მათი კოორდინატების სხვაობის მოდულის. X + 3 წარმოადგენთ როგორც X გამოკლებული - 3 და X გამოკლებული - 3-ის მოდული ნაკლები უნდა იყოს 2-ზე. რაც ნიშნავს იმას, რომ ჩვენ უნდა მოვძებნოთ ყველა ის წერტილები, რომელთა შესაბამისი კოორდინატი და რომლებიც დაშორებული - 3-დან არიან 2-ზე ნაკლები მანძილით. მინუს 3-დან 2-ზე ნაკლები მანძილი დაშორებული წერტილები, რა თქმა უნდა, მდებარეობენ მინუს 5-სა და მინუს 1-ს შორის. და გეომეტრიულად წარმოდგენილი არის, როგორც ხედავთ, ამ უტოლობის ამონახსნა სიმრავლე. ხოლო მეორე ხერხი უშუალოდ მოდულის განსაზღვრებიდან გამომდინარეობს. X + 3 მოდულით ნაკლებია 2-ზე, ეს უტოლობა ტოლფასია ორმაგი უტოლობისა, რომ X + 3 მეტია მინუს 2-ზე და ნაკლებია 2-ზე. ამ შემთხვევაში უტოლობის 3-ვე ნაწილს თუ გამოვაკლებთ 3-ს, მივიღებთ, რომ x-ი მეტია -5-ზე და ნაკლებია 1-ზე. როგორც ხედავთ, უტოლობა ორი ხერხით იქნა ამოხსნილი. ჩვენ წარმოადგენთ პრაქტიკული ამოცანები, რომელთა ამოხსნისას დაგვჭირდა ცრფივი ერთუცნობიანი უტოლობები. ფიქრობ, ამის შემდეგ თქვენ დამოუკიდებლად შეგიძლიათ შეასრულოთ შემდეგი სახის დავალება. პირველი. მართკუთხედის ერთ-ერთი გვერდი 12 სანტიმეტრია, რისი ტოლი უნდა იყოს მეორე გვერდის სიგრძე, რომ პერიმეტრის რიცხვითი მნიშვნელობა მეტი იყოს ამ მართკუთხედის ფართობის რიცხვით მნიშვნელობაზე. მეორე. ამოხსენით უტოლობა და ამონახსნა სიმრავლე წარმოადგინეთ გეომეტრიულად. პირველი უტოლობა ასეთი არის 3x - 4 მკაცრად მეტია 5-ზე და ნაკლები ანტოლია 10-ზე. მეორე უტოლობა 3x - 1-ის 4-დან შეფარდება მეტია 2-ზე და ნაკლებია 4-ზე. და ბოლოს მესამე, ჩაწერეთ ორმაგი უტოლობის სახით და ამოხსენით ასეთი მოდულის შემცველი უტოლობები. X - 1 მოდულით ნაკლები ანტოლია 3-ზე და ორი გამრავლებული X-ის მოდულზე და დამატებული 5 ნაკლები ანტოლია 12.4-ზე. ამით ჩვენი გაკვეთილი დასრულებულია. გისურვებთ წარმატებებს.